კითხია, ახლა გავიცნოთ ის ბიჭი, რომელზეც გეუბნებოდი ნიკოლოზ წეღან, რომ მართლა არსებობს ქართველი ადამიანი, ვინც გაატარა карантинში ჯერ საქართველოში პერიოდის შემდეგ აი ეს ძალიან საინტერესო შეყვარებულობის დოკუმენტით შეუერთდა თავის შეყვარებულს ის ჩაგვერთვება ახლა ნიდერლანდებიდან თავის შეყვარებულთან ერთად და მოგვიყვება იმ საინტერესო მათ სიყვარულის ისტორიას და ასევე მოგვიყვება იმ 6 თვეს თუ როგორ გაატარეს მათ ერთობლივად карантиნის პერიოდი. ერთმანეთს შეხვდით ამსტერდამში, როცა მე ვსწავლობდი ამსტერდამში გასწავლითი პროგრამით. ერთი სემესტრი ვიყავი ჩამოსული. შეხვდით შემოდგომაზე და იმის შემდეგ ერთად ვარ, თითქმის 1 წელია. ჩვენ გეგმა ჰქონდა დადგმული და ხეთი რომ მე რომ წამოვედი საქართველოში, შემდეგ უნდა გვერა ერთმანეთთან და ბილეთები გავხსნა, ყველაფერი ჩაიშალა და იმის შემდეგ ყოველდღიურად ველოდებოდით რომ აი ახლა გაიხსნება ქვეყანა, ახლა გაიხსნება ქვეყანა, ახლა შევხვდეთ ნახვასთან, ასე როდინში მოგვიწია 6 თვე ყოფნა. საქართველოში არასდროს ყოფილ ვარ. ძალიან მინდოდა თქვენი ქვეყნის ნახვა, მაგრამ ჯერ შეუძლებელია. ახლა აგვისტოში დათო მოახერხა და ჩემთან ჩამოვიდა, მაგრამ მანამდე მთელი карантиნის პერიოდი ინტერნეტით გავატარეთ. ონლაინ თამაშებს თამაშობდით, ან ფილმს უყურებდით, ან ვსეირნობდით, ისე რომ ერთმანეთს გარემოს ვაჩვენებდით ტელეფონის საშუალებით. დავსწრებოდით ეკრანის წინ, ჩავეწერდით საპარალელო ტრანსლაციას, კოპიჯაკი, შარვალი, ამას ლამაზი კავა. გავაკეთებდით რამე საქმეს ერთად, დავდებდით ერთ ჭიქა ქართულ ღვინოს ჩვენი ეკრანების წინ და უყურებდით, საუბრობდით, გეგმავდით ჩვენს მომავალს და ერთმანეთს, ასე ვთქვათ, ვესიყვარულებოდით, ასე ეკრანის სხვადასხვა ქვეყნებიდან. 6 თვე გავატარეთ ასეთ ურთიერთობაში. ცოტა ქართულიც ვისწავლე, რთული ენაა, მაგრამ ვცდილობ სამზარეულოსა და ტრადიციებშიც გავერკვე. Bileti უკვე შეძენილი მაქვს უკან დასაბრუნებელი, იმიტომ რომ ამიტომ მაგის გარშე ვერ გადავშიფრებ ევროკავშირში. ეს არის ჩვენი შეთანხმება ევროკავშირში. ერებს საქართველოში ჩამოვიდა სექტემბრის ბოლოს, მაგრამ ჩვენი ურთიერთობის მომავალი და ჩვენი საერთაშორისო მომავალი დამოკიდებულია იმაზე, საქართველოში ჩამოსვლა შეძლებს თუ არა. და ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, საქართველოს მიერ დაწესებულ შეზღუდვებზე. და იმედი მაქვს, რომ იქნება გამონაკლისი ჩვენელი წყვილებისთვის, რომლებიც არ არიან ოფიციალურად დაქორწინებული ხელმოწერილები და იმედია რომ ასეთი გამონაკლისი იქნება საქართველოშიც, როგორც არის უკვე ევროკავშირის 10-ზე უკვე მეტ ქვეყანაში.